კანონი ქვეყანას მართავს და სამწუხაროდ ბევრ რამეს კრძალავს. ეკლესია მერე მპირდება სამოთხის ზღაპარს. იქნებ ვინმემ მითხრა დავქნა. ქურდები ამართლებენ მართალს, ავადმყოფები უფრთხილდებიან წამალს, ძაღლები უღრენენ ქალაქს, იქნებ ვინმე მითხრა დავქნა. თან სამწუხაროდ არც ფრთები ამომდის და არც ანგელოზი არ ვარ. ციხეზე უცდიან ამანატს, საფლავზე ითხოვენ სანთელსა და ჩიქაღვინის დაღვრას. გიჟები აქ დადიან სამყარო აქ სხვაგან, იქნებ ვინმე მითხრა დავქნა. ვინ მიყვარდეს და ვინ კიდე არა. დრო უფალია, ბევრი რამე იარად დამრჩა, რაზეც გული დამწყდა ოქროს სიმებზე, ცრემლებად დამხვდა. იქნებ ვინმე მითხრა დავქნა, ვინ მიყვარდეს და ვინ კიდე არა. დილა თენდება და მზის სხივები ჩემ სარკმელს რომ დაჰკრავს, პირველი ფიქრი რაც გამივლის დღეს ხვალდაზე მითხარით რა ვქნა. სიგარეტს მოვკიდებ გუშინდელივით და ბოლთან ერთად სახლიდან გავალ. შემხვდება გამარჯობა, იქნება მოკითხვა, მევალე საუხსნი გავჭრი თუ არა, ძმაო, პირველ შენ მოგიტან. იქნებ ვინმე მითხრა რა ვქნა, ვინ მიყვარდეს და ვინ კიდე არა. ოჯახი დაიღალა, მეგობრებს მოსწყინდათ, ჩემი დარიგება და გადაკეთება ნუ გინდათ. მხოლოდ მითხარით ხვალდაზე რა ვქნა და არ დაგავიწყდეთ რომ არც ფრთები ამომდის, სამწუხაროდ ანგელოზიც არ ვარ. უბრალოდ მითხარით ვინ მიყვარდეს და ვინ კიდე არა.